თითქმის ღერის სიცოცხლის უნარიანობა 2-დან 5 წლამდეა. ბუნებრივი განახლებისთვის კი ცვენა აუცილებელი პირობაა. ადამიანს დღეში დაახლოებით 80 ღერით მასწვივა. თუმცა თუ შეამჩნევთ, რომ სავარცხალზე დიდი რაოდენობით თმა დარჩა, ეს უკვე პრობლემაა, მაგრამ არა გადაუჭრელი. უბრალოდ პირველ რიგში აუცილებელია გახშირებული ცვენის მიზეზი დავადგინოთ. არსებობს თმის ცვენის დიფუზური თმის ცვენის ტიპი, რომლის დროსაც მიზეზები არის უამრავი, შეიძლება იყოს მიკროელემენტების დეფიციტი, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა სტრეს ფაქტორები, შეიძლება იყოს მედიკამენტოზური თმის ცვენა. თმის ცვენის მიზეზი შეიძლება გახდეს გენეტიკაც, ენდოკრინული დაავადებები, არასწორი კვება, სტრესი. ცალკე გამოყოფენ თმის ცვენას მამაკაცებში. ამ შემთხვევაში პროცესი ხშირად გარდატეხის ასაკში ვლინდება და 30 წლის ასაკში უკვე არასასურველი შედეგით, სიმელოტით მთავრდება. მკურნალობის მეთოდი სხვადასხვაა. საწყის ეტაპზე შესაძლოა პრობლემა ქირურგიული ჩარევის გარეშეც გადაჭრათ, მედიკამენტების საშუალებით. ინექციის საშუალებით თმის ფოლიკულის დონეზე შეყვავს ყველა საჭირო ნივთიერება, რაც ჭირდება თმას. ეს არის მიკროელემენტები, ამინომჟავები, ვიტამინები, ანტიოქსიდანტები, ყველა საჭირო ნივთიერება შეყვავს უშუალოდ თმის ფოლიკულის დონეზე. ხალხურ მედიცინაში თმის ცვენის საწინააღმდეგო საშუალებად მუხის ქერქის ნახარში, აბუსალათინის ზეთი, D ვიტამინი და კვერცხის გული მიიჩნევა. თუმცა თუ თავზე უკვე გაჩენილია გამელოტებული კერები, მედიკოსების აზრით ქირურგიული ჩარევის გარდა შედეგს მკურნალობის ვერც ერთი მეთოდი ვერ გამოიღებს. ერთადერთ ეფექტურ მეთოდად რჩება თმის გადანერგვა. გადანერგვის ჩვენებები ასევე არის ნაწიბუროვანი თმის ცვენა, მაგალითად ხშირად ტრამვის შედეგად ხდება ხოლმე დამწრობა, შეიძლება იყოს ოპერაციული ჩარევა, ოპერაციის შედეგად გაჩენილი ნაწიბურები, ასევე ტრაქციული, როდესაც ადამიანი ერთ და იგივე ვარცხნილობას ხშირად იკეთებს და ამის ადგილას დაცვენის უბნები ჩდება. გადანერგილი თმა ზრდას საშუალოდ 2-3 თვის შემდეგ იწყებს და ჩვეულებრივი ბუნებრივი ტემპით თვეში 1 სანტიმეტრამდე იზრდება. ის ორგანული თმისგან არაფრით განსხვავდება და არ საჭიროებს სპეციალურ მოვლას. შეგიძლიათ თავისუფლად დაივარცხნოთ, შეიჭრათ და შეიღებოთ კიდეც. მოვლა მასაც ისე სჭირდება, როგორც ბუნებრივს. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ყველა პროცედურის და მათ შორის ოპერაციის ჩატარებაც თავიდან მოგიწიოთ.